მეათე დღეა აქო არ. Sezoni, ძალიან თბილი ზამთარი არის, ფაქტიურად დაკეტილი არის დიდველიც და კოხტაც, მაგრამ ბავშვები მაინც ერთობიან, მაინც არის ის 25-იანებზე იმის საშუალება, რომ ისრიალონ, მაინც ერთობიან, კარგი თბილი ზამთარია, სხვა სეზონთან შედარებით. Graphikit მოგვეწოდება წყალი დილის 9 საათიდან დაახლოებით 11 საათამდე. მთელი დღის განმავლობაში წყალი არ არის. დანარჩენი არა, რა თქმა უნდა, ეს პრობლემა არის. დამსვენებლები ფაქტიურად ცარიელი არის სასტუმრო. Კარგად ვისვენებთ. ყველაფერი კარგად მიდის, რა ვიცი. მოგწონს რა, ბაკურიანი, კარგად ვისვენებთ. თოვლია კლია ცოტა, წყალიც. Хорошо. Очень хорошо, и воздух хороший, и атмосфера хорошая. И гостиницы хорошие, принимают хорошо. Тоули არ არის. წყალი არ არის, რა ვიცი. ყველა კარგი არის რა ერთხრი რო ერთობით ცოტას რა მაინც რაღაცი. თოვლი არაა, თოვლჭაპია, გუნდა სერვაკეთე. თოვლი არ არის, წყალი არ არის, შესაბამისად დამსვენებელიც არაა.